მარტო ხელა თოჯინების ოსტად ჯეპეტოსა და ხის თოჯინა პინოქიოს სცენაზე გაცოცხლებული ისტორია. ბათუმის მეექვსე საჯარო სკოლის ინტეგრირებული და ინკლუზიური ჯგუფის 15 აღსაზრდელი სპექტაკლ პინოქიოზე ორი თვის განმავლობაში მუშაობდა. მოზარდებისთვის ეს რიგით მეოთხე სპექტაკლია. ჯგუფის ხელმძღვანელი ამბობს, რომ მსგავსი სახის ღონისძიებები ბავშვების მეტად გახსნილობასა და საზოგადოებაში ინტეგრაციას უწყობს ხელს. სპექტაკლის ჩვენების პარალელურად მოეწყო შეზღუდული შესაძლებლობების მქონე მოზარდების დამზადებული ხელნაკეთი ნივთების გამოფენა. ჩვენება ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტის ორგანიზებით განხორციელდა. იმედი მაქვს, რომ მათი შესაძლებლობები თანდათან კიდევ და უფრო დაიხვეწება. ჩვენ პირველ სპექტაკლს რომ დავდგით, ასე ვთქვათ, იმასთან შედარებით ახლა გაცილებით უფრო მეტი შესაძლებლობებს ავლენენ ბავშვები და გვინდა ჩართოთ სხვა სკოლების შემდგომში უკვე პერსპექტივაში, იმიტომ რომ ბევრ სკოლაში დაინერგა უკვე ინკლუზიური განათლება და ფიქრობთ, რომ ამერიკის საელჩოს გრანტიც მოვეპოვეთ, თქვენ ხედავთ ბავშვების ნამუშევრებს და აი სხვადასხვა სკოლებშიც მოგბაძავენ ჩვენ და ჩაერთვებიან ასეთ აქტივობებში. ამ სპექტაკლზე ორი თვის განმავლობაში მუშაობდით, ეს უკვე ჩვენი დასის მესამე სპექტაკლია. ბავშვები დიდი ინტერესით და დიდი სიხარულით უდგებიან ყველა სპექტაკლს, განსაკუთრებულად შევიდნენ ამ სპექტაკლში როლებში და მოირგეს და მგონი საინტერესო სპექტაკლია და იმედია, რომ მაყურებელსაც მოეწონა ეს სპექტაკლი.